ლევან წულაძე, ჭოლა, ქართველი რეჟისტორი. 2006 წლიდან კოტე მარჯანიშვილის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი. Მის პორტფოლიოში თავს იყრის დადგმული სპექტაკლები, შთამბეჭდავი ჩამონათვალი და განსახიერებული როლები. სხვადასხვა კონკურსის პრემიები და ორდენები. სამშობლოში აღიარებული რეჟისორის საერთაშორისო ტრიუმფად იქცა სპექტაკლი როგორც გენებოთ. მსოფლიო პრემიერაც გასული წლის მაის დიდ ბრიტანეთში, ლონდონში გამართულ შექსპირის ფესტივალზე შედგა. 37 ფოპლის მიერ წარმოდგენილ 37 პიესას შორის წულაძის ვერსია მაყურებლისთვის საუკეთესო აღმოჩნდა. გლობუსის თეატრში ქართველი მსახიობები რამდენჯერმე იხმეს სცენაზე. მთელი სამყარო თეატრია და ჩვენ ყველანი მის სცენაზე მსახიობობთ, ქალიც და კაციც. ხან შემოვდივართ, ხან გავდივართ და ცხოვრებაში ყოველ ჩვენგანს ბევრი ნიღბის მორგება უწევს. ლევან წულაძე, მთავარ როლში ნიღბის გარეშე. ნახეთ სხვა შუადღის პირდაპირ ეთერში. ლევან წულაძე არის დღევანდელი ჩვენი რუბრიკის თავაროლში სტუმარი და არ კარგავთ დროს ხოლმე როგორც წესი დიმიტრი ამ დროს და პირდაპირ მივდივართ ხოლმე. ყველაზე ძალიან საინტერესო ხოლმე. სტუმართან. თავიც რამდენად. Салами, салами, патано Леван Цолацуладзе. Раше ხა საქმე უნდა გულახდილად გამოგიტყდეთ. აი, როდესაც ვემზადებოდი თქვენთან შესახვედრა, დავჯექით და გავიჭრით და სტვინები. აი, უნდა ვისაუბროთ ახლა ბატონ ლევანთან. ლევან წულაძე როგორც რეჟისორი, ლევან წულაძე მსახიობი, ლევან წულაძე თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი. არა, ჯობია ლევან წულაძე მეუღლე და мама. თუ ჯობია ლევან წულაძე როგორც ფანტასტიკური იუმორის პატრონი, მოკლედ. ხო, მოგზაო. თითქოს ყველა ხერზე გვისაუბრია და მაინც დარჩა, იმიტომ რომ ამოუწურავი ხართ, რა გავაკეთოთ. და ხომ არ არის ისეთი თემა, რაზეც აი დღეს დიას რომ გაიღვიძეთ და არ გახსოვდეთ რომ ჩვენთანამდე მოსულიყავით და რომ ტელევიზორის ანუსი და რომ გაგახსენდეთ რომ ჩვენ სტუმარი ხართ, ჩვენ კი გვაქვს რაღაცა მიმართულებები, მაგრამ თქვენ ხო არ გაქვთ რამე ეს? აი როგორ ხასიათზე გაიღვიძეთ? დღეს ვინ ხართ? ლევან წულაძე რეჟისორი ხართ? თუ ლევან წულაძე мама ხართ? მღებავი. დურგლის შეთავსებით. ეხლა ვაკეთებ დეკორაციას, არა, სახეთიას. ვაკეთებ დეკორაციას საშობაო სპექტაკლისა და 4 დღეა დარბაზი არ აქვს სცენა და ამიტომ გადაწყვიტეს 4 დღე ვცხოვრობ ცეხში. ხო, ესეც ვიცოდი, რომ აი სცენოგრაფიასაც ასე ვთქვათ, მიეპარეთ და მოკიდეთ ხელ და აკეთებთ. რა არის ეს? კადრების ნაკლებობაა თუ თქვენი ხასიათისთვისებაა ეს, რომ აი ყველაფერს თქვენ უნდა აკონტროლოთ. ხო, არსებობს სცენოგრაფები, არსებობს ყველა სფეროს ყავს თავის სპეციალისტი. ყველაფერს თქვენ ეჭიდებათ. არა, ეს უფრო თავარ მოტივი იყო პირდაპირ გეტყვით მაზმეშვილის ჟმოტობა. იმიტომ რომ ეს მეტო ახატარი გონორარი ხატარი გონორარი ხატრის ხარი რა ქვია არა აქვს ფული ხო და ნუ აი მე ეს გავამარტივეთ გაჭირვება ჯერ რაღაც რამოდენიმე პატარა სპექტაკლი იყო ან სხვისი სპექტაკლი იყო რომელშიც მე არ ვიცოდი როგორ მე ხემძღვანელი სპექტაკლი და მეოთხე მხატვარი ვიქნები მაშინ ხო როგორც მხატვარი დავეხმარე და შემდეგ წარმატებებსაც მივახცე მინდა გითხრა თამაში. Ну, ძირითადად მე არ მაქვს პრეტენზია დიდ სცენოგრაფის, მაგრამ სადაც ну ეს ადვილი დეკორაცია და როცა გაიკეთებიათ მერე უკვე დახარებულზე დეკორაციას ვაკეთებ. შეკვეთაზე ვიღებ მაგას. რას ლაპარაკობ? კი, ხო? რიგი დგას. ბატონო ლევან, აი სცენოგრაფიაც დაიმატეთ თქვენ ამ პროფესიებში. ესეთ ადამიანს ხართ არაჩვეულებრივი აკადემიური თეატრ სახელმწიფო აკადემიური თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი, მაგრამ აი ხა გულწრფელი იყავით როგორც ნამდვილი მღებავი, ესეთი გულწრფელობით მითხარით. არ გაქვთ სურვილი რომ აი ყველა ფრისგან დამოუკიდებელი, სახელმწიფოსგან დამოუკიდებელი, ბიუჯეტისგან, არ ვიცი, რაღაცა წესებისგან დამოუკიდებელი თეატრი ქონდეთ თქვენი და მხოლოდ თქვენი? კი, რა თქმა უნდა. არ შეიძლება ამაზე არასწორობდეს ადამიანი. რეჟისორი უფრო სწორად. ის გახსოვთ პირატი კარიბსკო მორე. რა თქმა უნდა, პირველი მეორე მესამე. ეს ბეღურა. ხო. ვარ უყურებს იმ გემს. ხო და შენ ეს რა გონია, ეს იმჩუჟინა, ეს ნი კარაბლი. ეს სვაბოდა. თავისუფლება. ეს არის ნებისმიერ ესეთი მე მგონია რომ მომავალი
მანტია და მთელ ქვეყანას კუჩის ამოურეცხავ რომ ოღონდ მიიღოს მან ჩემი წამალი არ ეგეთ შექსპირის მასხარას მანტია ყველაზე კარგი მედიცინა ადამიანებისთვის რო ახდეს ეს თქვენი სურვილი ამბენ წელი ხო მანთხართ და რა შეიცვლება აი მაინტერესებს აი რა შეიცვლება იმას რასაც დღეს არ აკეთებ თქვა შემოქმედებითი კუთხით აი რა შეიცვლებს რა თქმა უნდა ვიმუშავებ ისევ როგორც ვმუშაობდი მაგრამ რა თქმა უნდა ნაკლები ფულია და მეტი სურვილი რო ფული იშოვნო ამიტომ ეს გადლეს სტიმულს ღარიბ თეატრი ეს ეს არის მომავალი. ღარიბი თეატრის არის მომავალი. პომპეზური ძალიან მრავალ დეკორაციანი, მრავალ პლანოვანი ასეთი თეატრები კვდება, იმიტომ რომ ძალიან მოერია მას კინო და ტელევიზია და ყველა დანარჩენი. ხო, სანახაობის გაკეთება თეატრში შეიძლება, მაგრამ ეს იქნება ოდნავ მეორადი. იმიტომ რომ უკეთესად გააკეთებს სხვა. აი, კომპიუტერი. აი, როგორ ნები მაგას თან ბძოლას მე ვიცი რომ ხა წიგნებზე და როგორც ელექტრონული კითხვა თქვა და წიგნები იგივე თემაა, ხო ალბათ. არ ბძოლო ამიტომ სხვა საქმე უნდა ისე როგორც წიგნი ვერ ებრძვის იმას კომპიუტერს სამწუხაროდ, იმიტომ რომ უფრო ადვილია, უფრო მისაწვდომია. არ გინდა მაღაზიაში წასვლა, არ გინდა გამოწერა წიგნის. რა თქმა უნდა, წიგნს აქვს თავის სუნი, ის არის არაჩვეულებრივი, ეს შესანიშნავია. მაგრამ იქ დააჭერ რილაქს და ყველაფერს ხედავ იმ წუთში. ცუდი რამეებს არ არის მოკლეში ნარსები ძალიან ბევრი დაგეზარება და მოკლეში ნარს წაიკითხა რა თქმა უნდა, მაგრამ ამიტომ სხვა რამე უნდა გააკეთო თეატრმა. არა, თეატრმა უნდა გააკეთოს სხვა ეფექტი მოძებნოს. ის ეფექტი, რომელიც სიზმრის, რომელიც ჰქონდა თეატრს, რომ აი ჩვენაც გვესიზმრება იმას, ვერ ახედავთ აი სცენაზე იმ ოთხკუთხედში უცებ ჩვენ ქმნით ილუზიას სიზმრისას. ამ სიზმრებს ქმნის დღეს პატარა ეგეთი ლეპტოპი. რომელიც ლოგინში უდგას ადამიანს. ვერ ვიგებ დამოკიდებულებას თქვენსას ამ ყველაფრის მიმართ. ამიტომ უნდა გააკეთო სხვა რამე, უნდა გააკეთო ძალიანი სივრციდან, როგორც ილუზიონისტები, არის ილუზიონისტები, რომლებსაც აქვს აი რომელიც ფრენენ და თვითფრენავს აკრობენ და რაღაც მაგრამ ნამდვილ ილუზიონისტად და ნამდვილ ძალიან მაგარ ილუზიონისტად ეს ეს ბადაჩკორიამ ამიხსნა და ის არის ეგეთი ითვლება ეს ვინც მანიპულაციებს აკეთებს ვისაც არაფერი არ უნდა რეკვიზიტი არ უნდა არაფერი არ უნდა წარშიშველი ხელებით მოდის და აკეთებს საოცრებებს და მაშინ ხვდები რომ ეს არის ნამდვილი ეს არ არის ძალიან გასაგებია და ახლა რასაც ყვებოდით აბსოლუტური ის გამიშთა ასოციაცია რუსთავის სარდაფი იყო ესეთი სცენა იყო ესეთი ადგილი რასაც თქვენ ახლა ამბობთ დიახ, რა თქმა უნდა. იყო. გარდა რაღაცა ძალიან დიდი სოციალური, ესე ვთქვი, გარდა კულტურულისა, სოციალური რაღაცა შედეგი გამოიყო რუსთაველის სარდაფმა, ხო? და ქუჩის, ესე რომ ვთქვათ, ყავში ქუჩის ბიჭები, ქუჩის ბავშვები მოიყვანა თეატრში, შეყვარებული წყვილები მოიყვანა თეატრში, უფულო ხალხი მოიყვა, ვისაც არ ქონდა საშუალება, ვთქვათ, აი, რაღაცა ხო მოხდა ისეთი მოწოვა რუსთაველის სარდაფში მაყურებლის და თავისი საქმეც თვითონ ამან გააკეთა. დღეს არის აუცილებლობა ისევ ამ ასეთი თეატრის არსებობისა, აი ესეთი ფუნქციის თეატრის არსებობის. კი როგორ არა და დადის ხალხი თეატრში. მე მოგახსენებთ რომ გაიხსნა სხვა თბილისში 25 თეატრი. ძალიან ბევრი 25 თეატრი. იმ 25-ე თუ კარგი იქნა 25-ე მას ეკნება ეყოლება მაყურებელი. აუცილებ თუ კარგი იქნა, თუ ცოცხალი იქნა, თუ ეს იქნა საინტერესო. თუ გაიხსნა 800 კაციანი გენიალური შენობა, მაგრამ შიგნით იქნა მკვდარი ხელოვნება, იმას არ ეყოლება მაყურებელი. ეს ეს სხვადასხვა რამეა. ეს მაყურებლის
ეხლა მოდაში ასე თქვა რესურსი ხო არსებობს საქართველოს ულევი რო გადავანაწილოთ რა თქმა უნდა თბილისი შეიძლება სულ რაღაც ორ თვეში გადაექცეს აბსოლუტურად თეატრალურ ქალაქად ესეთ სიტუაცია იყო კიდეც, როდესაც იყო სარდაფი, მეორე სარდაფი იყო, რამოდენმე ესეთ თეატრი იყო, ვარსიმაშვილის თეატრი იყო, სამეფო უბნის თეატრი იყო, და ეხლაც არიან ეს თეატრები, მაგრამ როდესაც რაღაც პერიოდი მახსოვს, როდესაც კანადელი რაღაცა რეჟისორი იყო ჩამოსული, ლოთი სხვადასხვა და ისდა და სვამდა ჩვენ სარდაფში იყო და ვიქნები აქ თუ შეიძლება ორი პირო გავლე ხოლმე იმათო მოთხარეთ ჩვენ და მე ვიფიქრე გულში კი ლოთები გვაკლია კი ჩვენი მანუ კაი იყოს ერთი ეგზოტიკური კანდიდატი ლოთი ვიფიქრე და იყო ეს აკაკი წერეთ გავდა ეს ანუ მოდიოდა იქ იყო სულ იქ იყო თავის ის ორი საწყალი კანადელთან ერთად და თურმე ესენი სინამდვილეში წერდნენ პიესას საქართველოს თბილისის შესახებ და შემდეგ დადგეს ეს პიესა და ჩვენთვის მოულოდნელად ვითამაშეს. ა ნახეთ ჩვენსა კი და ეს იყო პიესა ჩვენზე, ჩემზე, ჩემ მეგობრებზე, სხვა თეატრებზე და უცებ დავინახე ამ კაცის თვალი დაнахული თბილისი და უცებ მივხვდი როგორი მაგარი თეატრალური ქალაქია თბილისი. იმ კაცმა დაინახა მაშინ სარდაფში არესმოდა რატომ ჩამოდს აქ ამდენი ხალხი როცა კიდე საფეხურები აკლია ნესტია უბედურება და ამავე დროს რიგია და ერთი ამბავია და იმ მაყურებელთან ქონდა ურთიერთობა და ისინი როგორც მივხვდი მე ტრიპაჩობდნენ ეს რა არის ან ის სპექტაკლი და ეხლა აქედან წავედით იმ მეორე თეატრი კაც არისო ეგეც სამეფო თეატრია ეგეც ეს არის რას ლაპარაკო და უცებ სხვისი თვალით მივხვდი რომ თბილისის საოცარი თეატრალური ქალაქია შეუძლია იყოს შეუძლია ასევე თბილისმა მოიშოროს თეატრი გულიდან ესეთი რამეც მოხდა თუ გახსოვს კი როგორია თუ ინტერესო გახდა ესეთი იყო ეროვნული მოძრაობის დროს თუ გახსოვთ რომ მაშინ გაწყდა პირველად ყველაზე სერიოზულად კავშირი თეატრსა და მაყურებელს შორის. როდესაც თეატრმა დაიწყო ასე ვთქვათ კონექტურასთან შეთამაშება და დაიწყო დადგმა იმისი რაც ხდებოდა ქუჩაში დროშები გაშთა სპექტაკლში მიტინგი რაღაცა და ეს მაყურებელმა არ მიიღო. ნუ კიდე იქ იგივე ალბათ საღები არის. ხო, მაგრამ ეს არ იყო მისთვის აი მიხდა რომ მას ეპრანჭებიან. არ მიიღო ესე და ანუ გაწყვეტა კავშირი. ამიხსენეთ, ამიხსენეთ, ბატონო, ბჭოლა, ამიხსენეთ. ანუ თეატრში რომ მივიდეს მაყურებელი, მას უნდა მაგიაჩვენ და მოწყვიტო რეალობას, თუ პირიქით ადეკვატური დროის და მისი დღევანდელობის ადეკვატური რამე უნდა აჩვენო. იმიტომ რომ დავიბენი ახლა. მაყურებელს უნდა მოექცო როგორც პუტინი საქართველოს. მართრახითა და თაფლაკვერით. თაფლაკვერით ხო. ხან რაღაცა უნდა მისცე, არ უნდა იყოს მისთვის მოსაწყენი, რა თქმა უნდა იყოს გუცფელი. მაყურებელი არის ბავშვით. ბავშვ თუ ელაპარაკები ენა მოჩლიკითა და ლოგოლა კალგენა თვალე ეგლევე გიპატუკებს, მაგრამ მეორე დღეს გაიქცევა და თუ მუ დაელაპარაკები სერიოზულად, ეგრევე სერიოზულად ის აღიქვამს ამას და დაფიქრდება და გიპასუხებს. რთული პროფესია გაქვს, იმიტომ რომ მაყურებელსაც პენით მოჩლიკითა და დაელაპარაკები, მაგრამ მსახიობებს არის. არა, გინდა გააცინო უბრალოდ მაყურებელი და ეს შეუხიცინო და ეს გამოვა და გაიცინებს. მაგრამ არაფერს სამაგეროს არ არის ამს. დიდ მადლობას აგებ. გაიცინებს და წავა სახში. ლევან, ალბათ ეს ხელოვნურად არაფერი არ ხდება რა. მე ხა როგორც დიდი არა ვარ თეატრის თქვა, მაგრამ ძალიან ხშირად დავდივარ. მაგრამ ხო, ნუ დავდივარ ხა, მაგრამ გულწრფელობა ალბათ ხო, ეს ბუნებრივად ხდება, რომ უყარხარ მაყურებელს და დამთავრდა დამითი. რამის ახსნა რომ რატომ იყარს ეს? გულწრფელობა მე სახელაზე ანუ გულწრფელობას არ გულისხმობ ხო აი. არა, რეჟისორი არა, არა, მე არის ავტორის, ნებისმიერ შემთხვევაში ავტორი მან შეიძლება დაწეროს აი რამდენად გულწრფელია ტოლსტოი მაგალითად. როდესაც წერს ომს და მშვიდობას. დიახ. გაცილებით გულწრფელია ჩემი აზრით, ვიდრე როდესაც წერს სხვანად. ახლა არ მინდა ამას. რამდენად გულწრფელია დიკენსი, რომელიც წერს დავით კოპერშტეინს, რომელიც უფრო ჭკვიანია. ვერ იტყვი რა თქმა უნდა, არაჩვეულებრივი მწერალია ტოლსტოი, არაჩვეულებრივად ბრძენი, საოცრად კარგად ხატავს, ანუ არ მინდა ხამას ლაპარაკი, მაგრამ
დიკენსი წერს უბრალო ძალიან მარტივ ისტორიებს, რომლის შემდეგ პატარა ისტორიას, რომლის შემდეგ ძალიან უბრალო გაჭირებულ ადამიანებზე, რომლის შემდეგ შენ გინდა შეცვალო სამყარო. Ашенцет рагихсенит батон. თუმცა ტოლსტოის მეც გინდა შეცვალო. იცი რაღაცა შეგიყვარდება, რაღაცასთან პირიქით პატივისცემით იქნება, ვიღაც ავტორთან ფეხზე გინდა წამოდგე. მარჩელო მასტროენი ამბობდა თავის ერთ-ერთ ინტერვიუს ში აი თქვენო გიმუშავეთ ყველა რეჟისორთან როსელინისთან ამასთან რომელი გიყვართ ყველა მიყვარს მე რეჟისორებს მაგრამ არიო მაგალითად რეჟისორი რომელთანაც ზიხა როგორც ხელები უკან მიგაქო და როგორც მასწავლებელს უსმენო და ბედნიერი ხარო მაშინ ფედერკო ფელინისთანო თითქოს მერხზე ერთად ხართო და მერხის ქვევიდან გაჩვენებს რაღაცას როგორ არა? საში ეს ძალიან ძიმე ხალხი არის ახლა. გოგი მარგოლაშვილს ეკუთვნის ეს ფრაზ. სახეობი ძალიან გავს ადამიანს. ზოგჯერ ვერც გამოარჩენს. რომ ეს ხუმრობით რა თქმა უნდა, მე ძალიან მიყვარს სახეობი. აი, გიყურებს იქ. არა, ძალიან მიყვარს ეს ხალხი და ამიტომ შეიძლება ცოტათი განსხვავდები სხვა რეჟისორებისგან, იმიტომ ძალიან მიყვარს ეს. იმიტომ რომ მეუღლეა სახეობი. მეუღლეს აი, უბრალოდ ამიტომ არის სახეობი მანანა კაზა. უბრალოდ ამიტომ მეუღლეს ყველაზე მწარე სახეობა აქ, იმიტომ რომ მას ყველაზე მეტი ხვდება ჩემ. ისე როგორც ყველა ჩემ მეგობრებს, ვინც სახეობები არიან, იმათთან ალბათ ცუდი, ალბათ ტირანი ვარ, ალბათ თამნე, ალბათ ცუდად ვიქცევი, იმიტომ რომ გონია რომ აპატიებენ. ტირანი როგორ უნდა იყოს, არ ვიცი, არ ვიცი. ვაი, ბიზაშვილიც არის ჩემი. ორმაგად ტირანი. ამიტომ აპატიებს. ასაგები, ანუ პირიქით. Ну თუ არა და დედა ჩემს დავარეკებდო. და ამის შემყურემ გადაიფიქრა თქვენმა ქალიშვილმა თინათინმა რომ სახეობი გამოსულიყო? შეიძლება. Что წავიკითხეთ ვის ინტერვიუ? მართლა? და თქვა ესეთ რამეს ამბობს, დედა მექცევა, ანუ სტაბილურად კაცრად და мама იშიათად რეკა, მაგრამ თუ დარეკა, ვიცი რომ ძალიან ჩქარა უნდა მივიდე სახში. ანუ იქ მეტი კომენტარები საჭირო ალბათ აღარ არის ამ შემთხვევაში. თქვენ არ დაურეკავ ანუ. კავკასიელი мама ვარ, კი. ერთხელ დარეკა და ასრულე. და თინათინმა არ მოსულა. თუ და იშიათად რეკავ და იმიტომ ეს ხან დავრეკე, ესე გადაადარებული ვარ. კიდე და თინათინმა სახეობა გამოსულა. არ ვიცი მე ძალიან მიხარია რომ თინათინ ძალიან უყვარს ცეკვა ის იყო არის კიდეც სტაჟიორი სუხიშვილების 8 წლიდან თეატრში და იმაში ბალეტში და ძალიან მადლობელი ვარ ამისთვის ქალბატონ ნანიოს და მისი ძმის რომ ისინი არსებობენ იმიტომ არა მხოლოდ თინათინი მისი აი მეგობრები ეს არ არიან ახლა ჯერ ანსამბლის წევრები ეს თქვენთან ახალ სალაგები არიან მაგრამ ფანატიზმამდე შეაყვარეს ეს არა მხოლოდ ქართული ცეკვა არამედ აუხსნეს რა არის პროფესიონალიზმი აუ მიხვდა ყოველ შემთხვევაში ჩემი შვილი და მის მეგობრებისაც უყურებ მიხვდნენ რომ ყველაფერი მიიღწევა მხოლოდ ძალიან თავდადებული შრომით და თავდადებული სიყვარულით. რას მეახცეს მე არ ვიცი ეს ჩემი გადასაწყვეტი არ არის მაგრამ თავს მიხვდა ცხოვრებაში რომ ის მზად არის თავი გაწიროს ამ პროფესიისთვის. Ну, ძალიან მაგარია. და შრომია პირიქით მას აი დამღლელი და ისეთი ძიმე შრომა რომელიც არის ქორეოგრაფი მასიამონი. ამბობს დედის ერთობაზე მინდა უკითხო, ეს დედის ერთობა რა. დედის ერთობის ფაქტორებს ლაპარაკობს ისე. კაია როცა ყავს გვერდით აზმა ამბობს, მაგრამ არასოდეს მithოვე მშობლებს. ეს შველის დედის ერთობის ფაქტორი თავის აი პროფესიაში ასე ვთქვათ რაც აერჩია თუ პირიქით. როგორ უფრო უჭირს თუ უოდრილდება უფრო ამ შემთხვევაში. იცით დედის ერთა არ ვიცი რამდენად ნიშნა ეს არ არის გაზრდილი განებივრებულად ძალიან
ძალიან კაცრადაც არ არის გაძილი ტყუსარგეთკი, მაგრამ ისე დედის ერთას ესეთ მატრაბაზებას ცოტა არ მაგონებს. მე ორმე ვართ კაცო ბავშვი, მე ვინა мама გონი ვართ, მე ვარ ძმა. მე კიდე გამახსენდა, ახლა გისმენდი და გამახსენდა, რომ ძალიან გურმანი ადამიანია და პარასკევს ყოლია სტუმრად ბატონი ბეჭოლა. არ მახსოვს. პარასკევს არ ყო. თქვენ ჩვენთან პარასკევს არ ყოფილი? მე პარასკევს არ ვყოფილი. ეხლა ამ პარასკევს რო ყოფილიყავი ბოსტნეულს ისეთ შეიქს დაგალევინებ, რომ აღარ მოფიდოდი არ. ეგეთებს მოაკადრეს. აი ამ ადამიანს მე მას ეთახვანებით? მე მას ვაღმერთებ. აღმერთებთ. მაშინ აი აქვე გადაბინებთ პირობას, რომ ერთ-ერთი საახალწლო. აი მაგარი იდეა ნინო ყო. პარასკევი იქნება თქვენი, იმიტომ რომ მე საკუთარ თავზემა გამოჩდილი სამზარეულოს მაგია ბატონ ლევან წულაძისგან. მე არ შეიძლება ჩემი სახელი ხსენო იმ ისეთი უზარმაზარ ავტორიტეტის, რომელიც აქ მუშაობს ხოლმე პარასკევს. არა, ის ძალიან ღია როგორი ახალი შეტანა. რაზნარაბოჩი. შავი კურტნის მუშა. მე მზად ვარ ხახვი გაფცქნასაც თუ არ მანდობენ, ხახვის ნაფცქვენის გადაყრაზეც თანახმავარ. თუმცა იმპროვიზაციასაც გამოიყერებ, ვიცი. და მიუხედავად თქვენი ასეთი მრავალხრეობისა, ვერ გაგეშვებთ ამ ეთერიდან ისე, რომ მაინც თქვენი ძირითადი და ფანტასტიკური პროფესიიდან გამომდინარე არ დაგისვათ შეკითხვა. რას ველოდოთ? აშლაგებით მიდის, აი სასწაულად მიდის ახლა ბოლო სპექტაკლები თქვენი. ძალი ალუბაზე ძლივს შოულობს ბერცებს და ვინც ვერ შოულობს ის ფეხზე დგას და ძლივს ხედავს სცენას. აი ძალიან ისევა სიტუაციითაც და აი აბსოლუტურად ყველაფრით ის თეატრი არის ჩემი ქალიშვილი მეორე. მართლა. ის არის ესეთ ნოსტალგიას არ დაფსე და იქ ხოლმე ბევრი რამე არის არ დაფის. სკამები რომელიც ამ სპექტაკლზე შეხედეს არ დაფის სკამებია. კარი. პირდაპირ მნიშვნელობით გადმოდი. ნაწილიც იქ აქვს. დაწერილი ეს ფიცრები ემსახურებოდა თეატრს სარდაფს 1980 წლიდან ამ წლამდე და შევდივართ ხოლმე ერთ კურცხალს დავაგდეთ მე რა ვაგზელებ რას მუშაობთ ახლა ახალი რასობები ეხლა ვაკეთებ საშობაო სპექტაკლს სკრუჯი ბიძია სკრუჯის შესახებ და აი დეკემბრის ბოლოსთვის გეპაიშებით ყველა სადაც ღებავთ და აი ამას დეკორაციას ღებავთ იმისთვის რაღაცა შევაფასო საბავშვო სპექტაკლია ნუ ესეც ზაპარია და ამიტომ საშობაო ანშლაგებით გველოდება ესე იგი წინ იქნება ერთი ამბავი ასრებთ ყველაფერს იგი ყველანაირ სპექტრს ფარავთ რა ვიცი ну შეიძლება შეიძლება თქვენთან ასე ცოტა ხნით საუბარი მაგრამ რა სიზამთ პარასკევს გამოვასწორებთ ამას რომელიმე პარასკევს ნუ გეშინეთ ამ პარასკევს გაცილეთ რომ პირველი და ბოლოსამდე დაკარგოთ პარასკევს ძალიან დიდი მადლობა რა ვიცი დადგით რომ და მეტი ბილეთები დაბეჭდეთ ლევან წულაძე იყო ჩვენი სტუმარი და დიდი გულისწყრით მაგრამ უნდა გაუშვათ იმიტომ რომ წინ მეოთხე ბლოკი გველოდება დიდი მადლობა ჩვენ პარკეთს